სახელმწიფო მოხელეები იღებენ გარკვეულ თანხას პრემიის სახით ან რამე იცით ამის შესახებ, მაგალითად პოლიტიკოსები, თბილისის მერი, მთავრობის წევრები. დაიკლებენ რამე? არ ვიცი ამის შესახებ. არ ხსენია თქვენდე? არ მოგს ინფორმაცია არანაირი. არ ვიცი. არ ხსენიათ არასდროს ამის შესახებ? ვიცი როგორ ხომ ვიცი? ანუ იცით რომ სახელმწიფო მოხელეები იღებენ პრემიას გარკვეული თანხის სახით. და რისთვის იღებენ, ანუ თუ იცით ეს? შესრულებული სამუშაოსთვის. არასოდეს. არა. არ ხსენიათ ამის თავს? არა. ამაზე არაფერს ვფიქრია, მაგრამ ალბათ იღებენ, რა თქმა უნდა. როგორ ფიქრობთ, საზოგადოებამ ხალხმა თქვენ გინდათ რომ მოწოდეთ ამის შესახებ? ან უნდა იცოდეს ხალხმა რამდენს იღებენ? უნდა იცოდეს, მაგრამ არი არძახიანი ხალხოთ ყველაფერს მაგრამ. და რატომ უნდა იცოდეთ? რატომ უნდა იცოდეთ? იმიტომ რომ ვალდებულები არიან ჩვენთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ყველაფერი ჩვენი არჩეული ხელმძღვანელები არიან და ჩვენ უნდა ვიცოდეთ მათ შესახებ ყველაფერი და ასევე მათ უნდა იცოდნენ ჩვენ შესახებ, რომ ჩვენ მოგხვედონ, იმიტომ ავირჩიეთ, რომ ჩვენ მოგხვედონ, ხო? და აი როგორ ფიქრობთ, ხალხმა უნდა იცოდეს რაში იღებენ ან რამდენს იღებენ? იცით რამდენს ალბათ არა, მაგრამ პრემიები რო აქვთ, ალბათ კი უნდა იცოდნენ. და რატომ დაიცოდეს ხალხმა თქვენაც? გამჭირვალე რა იყოს, თუნდაც ელემენტარულად ურთიერთობები. ალბათ უნდა იცოდეს, აი რამდენს, კერძოდ არა. მე უნდა ვიცოდეთ, არ უნდა ვიცოდეთ, უნდა ვიცოდეთ. და რატომ შეიძლება რომ? სახელმწიფო მოხელე რო არის, ესეთი დიდი თანამდებობის პირი, ხო? მაგათ ისედაც მე რამდენადაც ვიცი, кай ხელფასები აქვს და ყოველდღიური კიდე ის თუ აქვს მაგათ. რამბავია, საიდან მიდის ეს ფული მაგათ? ჩიგეში. როგორ ფიქრობთ, საზოგადოება უნდა იცოდეს რაში იღებენ ეს ადამიანები თანხას და რამდენს? რატომ? რატომ დაიწყეს? რამდენი მეკითხები ჩემთვის? და როგორ ფიქრობთ, ხალხმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს რაში იღებენ ამ თანხას და რისთვის და რამდენს? მე ვიცი, არ ამგონია ეგ რეალური იყოს. ანუ რა იყოს რეალური? არ მგონია ახლა ეგრო ესე გამოქვეყნდეს. და თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა იცოდეს ამის შესახებ საზოგადოება? რა ვიცი, რა საჭიროა, არა. დატომ. რა ვიცი. დამალული უნდა იყოს? მე პირადად არ მაინტერესებს და სხვისი აზრი არ აქვს. აჰა. რა უნდა იცოდეს, უნდა იცოდეს. დატომ. რა უნდა იცოდეს, ანუ ჩვენ თქვა უნდა იყოს, ხალხმა უნდა იცოდეს, რა სიღებენ და რასთვის იღებენ. რა უნდა იცოდეს, რა თქმა უნდა, საზოგადოება ამ შესახებ საკითხებს. და რატო, როგორი იყო?